გეგმა ახსენეს, რომ მომზადდეთ ასე ვთქვათ ეს დოკუმენტი, მაგრამ ჯერ არ დამტკიცებულა. ბატონ დავით, თქვენ მოამზადეთ ასე ვთქვათ ეს დოკუმენტი. ამტკიცებს კახაკალაძე, რატომ? ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაოები ჩატარდა გენერალ გეგმასთან დაკავშირებით და აბსოლუტურად სწორად იქნა ხაზი გასული, რომ გენერალ გეგმა ეს არის ქალაქის შემდგომი სწორი განვითარებისთვის უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი. ამ ეტაპზეც მიმდინარეობს გარკვეული შენიშვნების და წინადადებების ასახვა გენერალ გეგმის დოკუმენტში, რათა საბოლოოდ მოხდეს მისის სრულყოფა. უცხოელმა სპეციალისტმა დაახლოებით ორი კვირის წინ გამოგზავნა შენიშვნები და წინადადებები რომელი სასახვაც ვიდის ამ ეტაპზე, ამიტომაც თუმცა ერთი რაღაც მენიშნა, ბატონო დავით, ერთი რაღაც მენიშნა, რომ კალაძეს თავის წინ საარჩევნო პროგრამაში ჰქონდა მითითებული უკვე, რომ დამტკიცდება გენერალურ გეგმა, ანუ თითქოს ეს მისთვის უკვე იყო აქსიომა. და რატომ, როდესაც თქვენ იმუშავეთ ამ პროექტზე? კი ბატონო, ჩვენ იმუშავეთ, მოამზადეთ დოკუმენტი, როცა ახალი ხელისუფლება ჩახედავს ამ დოკუმენტს, შესაძლოა რაღაცა სხვაობები იყოს მიდგომებს შორის და გააკორექტირებენ თუ რამე, ასე ვთქვათ, იქნება მათი მხრიდან მიჩნეული და ამის შემდეგ იქნება წარდგენილი და სამწუხაროდ ჩვენ ერთი გუნდი ვართ, ერთი იწყებს, მეორე აგრძელებს, ამაში მე რაიმე სახის პრობლემას ვერ ვხედავ და აღცებლად მინდა ასევე შევეპასუხო იმ ბიზნეს სექტორს, რომელიც ამბობს, რომ რაღაცა პროცედურები დროში იწელება ან ზედამხედველობის სამსახური ხვლით შებოდის. პირველ რიგში უნდა ითქვას ის, რომ ბიზნეს ჭირდება რაც შეიძლება მარტივი და სწრაფი პროცედურები და როცა ისინი პროექტს მომზადებენ, მათ უნდა რომ ერთ კვირაშივე ათ დღეში ორ კვირაში დამტკიცდეს მათი პროექტი, მაგრამ მეორე მხრივ ერთი წუთით ხო შეიძლება რომ მაცადოთ ერთი წინადადების ბოლომდე თქვენს, როცა შემოდის ბიზნესის მხრიდან ძალიან დიდი და მასშტაბური პროექტი და მეორეს რო საზოგადოებას პროტესტი აქვს ამასთან დაკავშირებით, ჩვენ ერთ კვირაში და ათ დღეში ესე აჩქარებად ამ გადაწყვეტილებას ვერ მივიღებთ, ჩვენ საზოგადოების აზრიც უნდა გავითვალისწინებთ და ყოველთვის ვაკეთებთ რაციონალურ არჩევანს, ანუ შუალედური არჩევანის გაკეთება ხდება ერთის მხრივ ისე, რომ არც ბიზნესი დაზრალდეს და მეორეს მხრივ საზოგადოების ინტერესებიც იქნას დაკმაყოფილებელი. თუ ჩვენ მხოლოდ საზოგადოებას ინტერესს გავითვალისწინებთ, მაშინ აბსოლუტური უმეტესობა ფიქრობს იმას, რომ არაფერი არ უნდა აშენდეს, არაფერი არ უნდა გაკეთდეს და ესეთ შემთხვევაში ქალაქის ეკონომიკაც დაინგრევა და ასე ვთქვათ, ვერც ადამიანები ვერ დასაქმდებიან. მეორე მხრივ ბიზნესის მიერ მომზადებულია წარმოდგენილი პროექტი, რომ ერთ კვირაში და დღეში დამტკიცდეს სწრაფად, შესაძლოა პროექტს ხარვეზები ჰქონდეს საზოგადოების ინტერესი.